ბურაკ. რა მოხდა მამა? ეს მე უნდა გკითხო. სად იყავი? მეგობრებთან ერთად მამა. რა ხდება? მოგვატყუებ. რას ამბობ ჩემლა? დაგინახეთ. იმ იმტანთან ერთად იყავი. როგორ შეგეძლო ასე მომქცეოდი? როგორ მიღალატე? გამაგებინე. ყველა პასუხს ელოდება შენგან. ბურაკ. საკმარისია. თუ სათქმელი არაფერი აქვს, აქ აღარაფერი გვესაქმება. წავედით. აუცილებლად დაგვიხსნის თავის საქციელს. შვილო, რამე გითხარი? გთხოვ, სელდა. ამ ურთიერთობას მხარს ვუჭერდი. რადგან ბურაკს ვენდებოდი, მაგრამ როგორც ჩანს, მწარედ შევცდი. Fazlasıyla yanılmışım. წავედით. აღარ გაბედო ბურაკის სახელის ხსენება, გასაგებია? რა ხდება? დედა, რა მოხდა? არ მკითხო, საშინელება მოხდა. ქალბატონ სელდას ღავა მივუტანე. როდესაც ქალბატონმა ჩემლამ დაურეკა და უთხრა, რომ ბურაკი ვიღაც გოგოსთან ერთად დაინახა. რა? ქალბატონმა სელდამ უთხრა, რომ აქ მოსულიყო. შემდეგ კი, როდესაც ბატონი ბურაკის სახლში დაბრუნდა, სიტუაცია უფრო დაიძაბა. ბურაკ, ამდენი წლის მერე პირველად ვიყავი შენით ამაყი. შენ კი რა გააკეთე? გწხვენოდეს შვილო, გწხვენოდეს. უნდა შეგრცხვეს. არც მე მინდოდა ასე გამოსულიყო მამა. ჩემლას ვუთხარი რომ დაშორება მინდოდა, მაგრამ არ მომისმინა. ეს ასეთი მარტივი გონია? ასეთი საქციელი არ შეგშვენი შვილო. Sana yakışıyor mu oğlum? მამა, რაც არ უნდა მითხრა. მართალი ხარ, არ მინდოდა ჩემლას დაენახა. ასე როგორ მოიქეცი ბურაკ? ჩემლა ამას არ იმსახურებს. ვისთან ერთად იყავი? მართლა მიმტანად მუშაობს? დედა, რა მნიშვნელობა აქვს? ძალიან დიდი შვილო. უბრალო ხალხი არ ვართ. გართობაც კი არ შეიძლება მიმტან გოგოსთან. ვერ ვიჯერებ, რომ ჩემი შვილი დაბალი ფენის წარმომადგენელთან დადის. მოკლედ, ამ საქმეს მოაგვარებ, შემდეგ ჯერზე გოგონა ცოტა დაკვირვებით შეარჩიე. ხვალ წახვალ და ჩემლას პატიებას თხოვ. თუ საჭიროა მეც ჩავერები. პატიებას თხოვე და შეურიგდი ბურაკ. რატომ არ გესმით, რომ ჩვენი ურთიერთობა დამთავრდა? შერიგება არ მინდა. საკმარისია. ყველაფერი ისე იქნება, როგორც მე ვთქვი. ასლი, საქმეს უკვე მოვრჩი. წავედით. კარგი დედა. წამოდი. შუკრან, ნეტავ გენახა გუშინ რა მოხდა. ხო, წარმომიდგენია. დარწმუნებული ვარ, რომ ბურაკის ახალი გატაცება მალე დასრულდება, მაგრამ ის გოგონა ვინ არის? ვიღაც მიმტანი. ქალბატონი სელდა ამაზე ძალიან გაბრაზდა. დილა მშვიდობისა. შუკრას გუშინდელ ამბავს ვუყვებოდი. Demek kız garsonmuş. ანუ ის გოგო მიმტანია. გასაგებია, ახლა მესმის რატომ გაბრაზდა ქალბატონი სელდა. ჩემლას შემდეგ გაუჭირდება ჩვეულებრივი ფენის გოგო მიიღოს, რძლად. ასლი, სად მიდიხარ? არ ისაუზმებ? არ მინდა დედა, მერე შევჭამ. წავალ, გავიგებ საუზმეზე რას მიირთმევენ. İstiyorlar mı diye. შეიძლება დაგელაპარაკო ასლი. რა თქმა უნდა. პირდაპირ გკითხავ. ბატონი ბურაკი შენ გვხვდება ხომ ასეა? არ გაბედო უარყოფა. გაფრთხილებდი, მაგრამ მაინც არ დამიჯერე. გუშინდელ ამბავში დამნაშავე მხოლოდ შენ ხარ. ასე არ უნდა მოქცეულიყავი. ხვდები რა მოხდება თუ გაიგებენ რომ ის გოგო შენ ხარ. მე და დედა შენი სამსახურს დავკარგავთ. ჩემი რეკომენდაციით მოხვედით აქ. ეს ხალხი მენდობა. გინდა რომ ყველა გავყარონ აქედან. არ მეგონა თუ ასეთი რამ მოხდებოდა. თავი ვერ შევიკავე. ახლა უნდა შეიკავო. ურთიერთობა უნდა შეწყვიტო. ბურაკისგან თავი შორს დაიჭირე. რამდენიმე დღით რომელიმე მეგობართან დარჩი. შემდეგ კი ბინას მოვძებნით და გადახვალთ აქედან. კარგი, დედა შუკრან, დედა შენს ჯერჯერობით არაფერს ვეტყვი. მაგრამ დამპირდი რომ ბატონ ბურაკს აღარასდროს დაეკონტაქტები. ასლი, ბურაკი შენთან უბრალოდ ერთობა. რამდენიმე დღეში მობეზრდება და ჩემლას დაუბრუნდება. ბიჭები ქორწილის წინ გასართობს ეძებენ ხოლმე. ან მისი სათამაშო იქნები. დედა შენს შეარცხვენ და სტიპენდიის გარეშე დარჩები. ან ისწავლი და დედას შენით აამაღებ. არჩევანი შენზეა, სწორი გადაწყვეტილება უნდა მიიღო. მე არ ვფიქრობ, რომ ბურაკის გასართობი ვარ. მაგრამ ვხვდები, რომ ერთად ვერ ვიქნებით. ამიერიდან არც დედას გავუცრუებ იმედებს და არც თქვენ. გპირდებით. შეგიძლია მენდო. არ მინდოდა ამ თემაზე შენთან ლაპარაკი, ასლი. დამიჯერე, მეც ძალიან განვიცდი ამ ამბავს. საღამომდე დასარჩენ ადგილს ვიშოვნი. ნივთებს ჩავალაგებ და აქედან წავალ. არ ინერვიულოთ. კარგი. ალო, გონჯა, სად ხარ? დარწმუნებული ვარ, ქალბატონი სელდა ყველაფერს იზამს მათ შესარიგებლად. და მაშინვე ქორწილს დანიშნავენ. Kısa zamanda nikah masasına oturtur. ასე არ შეიძლება. გარიგებით ოჯახები აღარ იქმნება. Olan o kadar fazla çift var ki. მართალი ხართ. იმედი მაქვს ბატონ ბურაკს ასე არ მოექცევიან. აბა რა უნდა გააკეთოს ხალიე? Koskoca masa. შენი აზრით მაზაროგლუების ოჯახში მიმტან რძალს მიიღებენ? Alacaklar yani. Olmaz. ასე არ შეიძლება ხალია. დაუშვებელია. ყველამ თავისი შესაფერისი უნდა მოძებნოს. მაკვირვებ შუკრან. ადრე სხვა აზრზე იყავი. Emel, ემელ, ასე იმიტომ ვამბობ, რომ ამ ოჯახს ვიცნობ. არასდროს მიიღებენ ოჯახში დაბალი ფენის წარმომადგენელ რძალს. ქალბატონო ემელ, ასლი სად არის? დღეს არ გამოჩენილა. მეგობარს უნდა შეხვდეს. ბატონო ბურაკ, ისაუზმებთ? არა, მადლობა, უნდა გავიდე. ღმერთო, ნეტო გაიგო რაზე ვსაუბრობდით. არა, იქით ვიყურებოდი, ახლახანს მოვიდა. ტუქჩე, სად ხარ? სასწრაფოდ მოდი ჩემთან. Hemen hazırlanıp bana gelmeni istiyorum. კლუბში უნდა წავიდეთ და ის სოფლელი გოგო ვნახოთ. Mahalle Gülü'nü bir ziyaret edelim diyorum. Tamam. კარგი. Hadi bekliyorum. გელოდები. Nasılsın bir tane? როგორ ხარ ჩემო ლამაზო? Nasıl olabilir? როგორ უნდა ვიყო? Ama lütfen kendi გთხოვ გონს მოდი. Tamam anne. კარგი დედა. İstersen bugün თუ გინდა სამსახურში არ წავალ და მთელი დღე ერთად გავატაროთ. რა სიტყვი? Yok canım. არა დედიკო, არაა საჭირო. მართლა კარგად ვარ. Belki Tuğçe'yi ტუქჩას დავპატიჟებ და გავერთობი. Güzel. კარგი. Çünkü yalnız არ მინდა მარტო დარჩე. Başka şeyler düşün. ყურადღება უნდა გადაიტანო. ბურაკზე არ იფიქრო. კარგი? Güzel kızım. ჩემო ლამაზო. Görüşürüz. დროებით. დროებით. Efendim Sinan. გისმენ სინან. როგორ ხარ საყვარელო? როგორ უნდა ვიყო? Hem çok გაბრაზებული და იმედგაცრუებული. Ne oldu? რა მოხდა ელჩიმ? Selda ile Nihat'la ყოჩაღ სელდას და ნიჰატს. Ya benim kızım burada ne? ჩემი შვილი ასეთ დღეშია და შენ არაფერი იცი? გუშინ მე და ჩემი ძმა. სინან, ლაპარაკი არ მინდა. Durumda değilim. დედას ამბავი ისედაც მომატყუე, მე ჩქარება უნდა წავიდე. Zaten. Daha da fazla konuşmak istemiyorum. Görüşürüz. ნახვამდის. Of. რა ხდება? Ya? Alo yenge. ალო სელდა, Ya dün akşam. გუშინ რა მოხდა? Ya az önce ელჩიმს ველაპარაკებ, ძალიან გაბრაზებულია. არ მკითხო სინან, საშინელება მოხდა. Burak'ın çevresinden böyle... ბურაკის ოჯახის წევრებისგან ასეთ რეაქციას ველოდებოდი, მაგრამ ჩემებმაც იგივე მითხრეს. Aslıcığım, canım ასლი, საყვარელო, სხვა რამეს ელოდებოდი? Yani ne bekliyorsun ჩვენ ხომ ვიცოდით, რომ ასეც მოხდებოდა, თანაც სამუდამოდ ხომ ვერ დაიმალებოდით. აუცილებლად გაიგებდნენ თქვენს ურთიერთობას. ო, მაგრამ დეიდა შუკრანის სიტყვები ძალიან მეწყინა. ამას ნამდვილად არ ველოდებოდი. Ne bekliyordun? აბა რას ელოდებოდი ასლი? Sırtını sıvazlayıp გეგონა ჩაგეხუტებოდა და მხარს დაგიჭერდა? Sonuçta ortalık მისი საქციელი ლოგიკურია. yaşıyorsunuz. განჯა როგორ მოვიქცე? ბურაკზე უარს ვერ ვიტყვი, მაგრამ დედაჩემი ყველაფერია ჩემთვის და არ მინდა გული ვატკინო. ასლი ძალიან რთული გადაწყვეტილების მიღება მოგიწევს. უნდა დაჯდე და კარგად დაფიქრდე. İyice düşünüp taşınman lazım. Yok. არა. Ben ასე ვერ გავაგრძელებ. თორემ დედას და დეიდა შუკრანს სამსახურიდან გააგდებენ და შეარცხვენენ. ასლი, მოდი ისე მოვიქცეთ, როგორც დეიდა შუკრანმა თქვა. დედაშენს უთხარი, რომ ჩემი ძმა ქალაქ გარეთ მიდის და მე მარტო დარჩენის მეშინია. რამდენიმე დღით ჩემთან წამოდი. ამ დროის მანძილზე ბურაკის զარებს და მესიჯებს არ უპასუხო და კარგად იფიქრე. სწორი გადაწყვეტილება უნდა მიიღო. En doğru kararı verirsin. კარგი? კარგი. აი, უკვე დაიწყო. Dakika bir gol bir. ასლი, დამელოდე. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, საყვარელო. სინანმა დარეკა, მგონი ელჩიმთან იკამათა. გადაურეკე, გაიგე რა ხდება. არ მინდა გუშინდელის შემდეგ თავი მოვაბეზრო, მაგრამ მინდა დღეს დაველაპარაკო და ყველაფერი მოვაგვარო ჩვენ შორის. იმედია არ გაჯიუტდება. იმედია საყვარელო. გუშინ გვიან სინანისთვის არ დამირეკავს. დღეს კი ელჩიმს ელაპარაკა, როგორც ჩანს გაბრაზებულია. სინანს რომ არაფერი გავაგებინეთ. ალბათ ამის გამოა. სელდა, ჩვენი გიჟი შვილის გადამკიდე სხვა არაფერი გვახსოვს. რა მოხდა? მომიყევი. ელჩიმი. უფრო სწორად ბურაკი. სელდას ველაპარაკე, ცუდი ამბავი მომხდარა გუშინ. რა? რა მოხდა? ელჩიმს გუშინ ბურაკი დაუნახავს ვიღაც გოგოსთან ერთად. ხელჩაკიდებული გამოდიოდნენ კაფედან. გოგოსთან ერთად? ვინ იყო? არ ვიცი, მაგრამ თუ მის სიტყვებს დავუჯერებთ, ვიღაც მიმტანია. მიმტანი? ხო. სტატუსი არ მადართებს ჩემი ძმისგან განსხვავებით, მაგრამ ასე მოქცევა არ შეიძლება. İnanamıyorum. ყველაფერი კარგად იყო. მუშაობა დაიწყო. მისით ვიამაყეთ. როგორც ჩანს იმ გოგომ გაიგო, რომ მდიდარი და კარგი ოჯახის შვილია და ბურაკის გამოყენება უნდა. Bizim oğlan da genç çocuk yani. როგორც ხდება ხოლმე. Yani. გეყოფა სელდა. ჩემ შვილს კარგად ვიცნობ, ალბათ უბრალოდ ერთობა. სელდასთან ურთიერთობის დროს სხვა გოგოებიც ჰყავდა, მაგრამ რამოდენიმე დღეში ნებისმიერ მათგან შორდებოდა. Kadarıyla böyle ilişkileri olmuştu. Ama benim anlayamadığım ასე არ იყო? farkı ne? Nihat galiba ვერ ხვდები სად დავუშვით შეცდომა ნიჰად. Yani ne bileyim evlenmek მეგონა დაქორწინება პასუხისმგებლობის თავიდან ასარიდებლად არ უნდოდა. Bahane ediyor zannettim. მე ნუ გამრევ ამ ამბავში. გახსოვს გეკითხებოდი დაელაპარაკე და გაიგე, უნდა თუ არა დაქორწინება მეთქი. გეუბნებოდი გაარკვიე ყველაფერი და მერე ვისაუბროთ ნიშნობაზე მეთქი. შენ კი მითხარი გახსოვს? რა თქმა უნდა საყვარელო ძალიან უნდა ქორწილი. რას აკეთებ ნიჰად? რატომ აჯავრებ? მე ხომ მხოლოდ კარგი მინდოდა. Böyle olmasını yani არ მინდა ჩვენი შვილის ცხოვრება სინანის ცხოვრებას გავდეს. diye düşünüyorum bunları. და რა გამოვიდა? ბიჭს უჩიჩინებდი, ცოლი მოიყვანეო და შეხედე პასუხად რა მივიღეთ. Evlen de evlen diye başının etini ye. მორჩა. Ondan sonra ayıkla pirincin taşını. Hadi bakalım. მე უნდა წავიდე. Ah, ben çıkıyorum. წასასვლელი var. Ay Nihat ნიჰად, საუზმე? Tamam canım. არ მინდა. Ay lütfen. გთხოვ ნიჰად. Şükran. შუქრან, Ya Burak kalktı. ბურაკმა გაიღვიძა. Evden çıktılar bile. უკვე წავიდა. Ay, çıktı. წავიდა? Evet. დიახ. Ha, kaçtı. ანუ გაიქცა. İyi, kaçsın რა bakalım. თქმა უნდა. Of. Kızım vallahi iyi კარგად გამოიყურები. Ya ne yalan სიმართლე გითხრა, არ ველოდი. Kendimi kahrettim. თავს ხომ ვერ მოვიკლავ ტუქჩა. Ya ben sevgilim ჩემი შეყვარებული ვიღაც გოგოსთან ერთად რომ დამენახა, ალბათ ჭკუიდან შევიშლებოდი. gibi bir kızla. არასდროს ვაპატიებდი, რომ ასლისნაირ გოგოში გამცვალა. Ama bak დარწმუნებული ვარ, ბურაკი აუცილებლად ინანებს თავის აქციელს. pişman olacak. O kız da მათი ურთიერთობა არ გამოვა. შეუძლებელია. değil. Mümkün olmadığını ხო და ბურაკი უნდა მიხვდეს, რომ ეს შეუძლებელია. Önce o kızın bunu. მაგრამ ჯერ ასლის უნდა შევაგნებინო. Evet, kesin. ხო, მართალი ხარ. Peki ne düşünüyorsun? ამჯერად რა ჩაიფიქრე? Sonraki planın ne? მითხარი. Önce bir მას შემდეგ რაც მოხდა, ისევ კლუბში მუშაობს? თუ არ მუშაობს, მაშინ მასზე ინფორმაციას გავიგებთ მის მისამართს, ტელეფონის ნომერს. bilgi toplayacağız. ყველაფერი მაინტერესებს. Adresi, telefonu, hakkında her şeyi öğren. საერთოდ ყველაფერი. Ya Çağla, ჩემლა, ya bu planı da იმედია ეს გეგმა მაინც გაამართლებს. O kadar hazırlık yapmış. გახსოვს წინა ჯერზე რა მოხდა? როგორ ვემზადებოდით, მაგრამ ბოლოს შენ დარჩი გულნადგენი. არა, ამჯერად ამას არ დავუშვებ. Çok dikkatli olmalıyız. ფრთხილად უნდა ვიმოქმედოთ. Burak ya kulüpteyse? ბურაკი რომ კლუბში იყოს და დაგინახოს, daha kötü olmaz. უფრო დაგეძაბებათ ურთიერთობა. Bundan daha kötü მეტი nasıl როგორ ღა olabilir უნდა sence დაიძაბოს. Burak'la? Hı? Nasıl daha ამაზე უარესი მაინც აღარაფერი მოხდება. Hem seni niye götürüyorum თანაც ki? შენ რისთვის მიმყავხარ? Bana gözcülük yapıyor. ჩემი თვალები და ყურები უნდა იყო. Tamam. კარგი, O zaman დავედით. როგორც იქნა მოხვედი. საჭმელი მზადაა. წადი და ჭამე სანამ ცხელია. მე დავისვარე, გამოვიცვლი და მოვალ. Yok anneciğim. არა დედიკო, არ მინდა. ასლი, იცოდე მეწყინება. გთხოვ, შედი და ჭამე. Tamam anne. კარგი დედა. ასლი, გთხოვ, ნუ მემალები. მიპასუხე. შენი ხმის გაგონება მინდა. ღმერთო ჩემო. ასლი, ყველაფერს მოვაგვარებ, ოღონდ არ დამტოვო. გთხოვ. ბურაკ. დავინახე რომ წერდი. რატომ გადაიფიქრე? სადაც არ უნდა იყო გიპოვნი. ასე აღარ შეიძლება გაგრძელდეს, უნდა ვილაპარაკოთ. გადიხართ ბატონო ბურაკ? სასწრაფო საქმე მაქვს ბატონო თურგუთ. რამე მოხდა? Bir şey mi oldu? სერიოზული არაფერი, უბრალოდ თქვენი პროექტის შესახებ მინდა გელაპარაკოთ. შემობრძანდით, ვისაუბროთ. ასლი, რა ქენი დასარჩენი ადგილი იპოვნე? Evet ayarladım. დიახ, აქ იმიტომ მოვედი, რომ დედა გავაფრთხილო. ასლი, დამიჯერე, შენთვის ვიაჯობებ ასე მოიქცე. ამას ჩემს გამო კი არა. თქვენთვის და დედაჩემისთვის ვაკეთებ. ძალიან გიხდება ემელ. უფრო სწორად ძალიან მოგიხდათ ქალბატონო ემელ. მშვიდობაში. დიდი მადლობა. ხომ არ გშიათ? დიახ. საჭმელი მზადაა, წამობრძანდით. ასლი, ჭამე? Yok yok. არა, არა, მადა დამეკარგა. Anne. დედა, რაღაც მინდა გთხოვო. Ya Gonca'nın განჯას ძმა ქალაქ გარეთ მიდის რამდენიმე დღით. შეიძლება მასთან დარჩე? არ შეიძლება ასლი. რამდენიმე დღე ძალიან ბევრია. გთხოვ დედა. განჯას ჩემთან ხომ ვერ მოვიყვან? რამე რომ დასჭირდეს. ემელ, გაუშვი მეგობართან. ასლის არ აწყენინო, თანაც ერთად უფრო იმეცადინებენ. კარგი ასლი. წადი, მაგრამ ფრთხილად იყავი. კარგი. წავალ ჩემს ნივთებს ჩავალაგებ. შუქრან. გავუშვი, მაგრამ არ გაუხარდა. რა დაემართა? მგონი მოგეჩვენა. არა, ჩემს შვილს ვიცნობ. რაღაცაზე ნერვიულობს. ვინმე ხომ არ შეუყვარდა და არ მეუბნება. ასეთ რაღაცეებზე არ უყვარს ლაპარაკი. შეყვარებული რომ იყოს მოწყენილი არ ივლიდა. უბრალოდ გამოცდების მოახლოებას განიცდის. ალბათ ასეა. ბატონო ხალია, დაბრძანდით მაგიდასთან. ახლავე მოგიტანთ საჭმელს. აქ დამელოდე. და თუ ვინმეს შეამჩნევ, დამიძახე, კარგი? კარგი. ბატონო ერჰატ, შემცვლელი უკვე ვიპოვნე. შეიძლება წავიდე. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. უკაცრავად, შეიძლება ერთი წუთით? დიახ, გისმენთ. ასლი სად არის? ხომ აქ მუშაობს? ასლი? ასლი? ხო, გამახსენდა. მგონი სამსახურიდან წავიდა. რამდენიმე დღის წინ. მართლა, მისი ტელეფონის ნომერი ხომ არ გაქვს? სასწრაფო საქმე მაქვს, უნდა ველაპარაკო. სამწუხაროდ არა. მისამართი? არც მისამართი იცი? აქ რამდენიმე დღე იმუშავა და ერთმანეთის კარგად გაცნობა ვერ მოვახერხეთ. მგონი აქ არავინ იცნობს. Peki tamam. კარგი, მადლობ. Teşekkür ederim. Rica ederim. არაფრის. Efendim? გისმენ განჯა. Aslı. ასლი, O geldi. ის მოვიდა. Kim geldi? ვინ მოვიდა? Çağla mı? ჩემლა? ხო, კლუბში მოვიდა და შენზე მეკითხებოდა. შენი ნომერი და მისამართი უნდოდა. Kızım her ყველგან გეძებს. სწრაფად უნდა წამოხვიდე მაგ სახლიდან, რომ გაიგოს სად ცხოვრობ. Orada oturduğunu bir öğrenirsem. რომ გაიგოს. კარგი, დედას უკვე ვკითხე, ნივთებს ჩავალაგებ და წამოვალ. Tamam. კარგი. მეც გამოვდივარ სამსახურიდან, დამირეკე რომ გამოხვალ და შეგხვდები, კარგი? Sen de bana çıkınca haber verirsin tamam mı? კარგი, დროებით. შენ ხარ? შემეშინდა. ვინმე სხვას ელოდებოდი თუქჩა? არა, უბრალოდ დაძაბული ვიყავი და შემეშინდა. წეღან ბალკანმა ჩაიარა. მერე, რა უთხარი? ასე მშვიდად როგორ ხარ? ამიხსენი. რას ბოდავ თუქჩა? ბანკს კი არ ვძარცვავთ. ინფორმაციას ვაგროვებთ, თანაც თუ ვინმე რამეს მკითხავს, დასამალი არაფერი მაქვს. Neyse. Burak neredeymiş? ბურაკი სად არის? Odasındaymış. თავის კაბინეტში. Tam tahmin ettim. ასლიზე ვიკითხე. Kız işi bırak. სამსახურიდან წასულა. Biz de gidelim o zaman. ანუ შეგვიძლია წავიდეთ. არა თუქჩა. Kızın bilgilerine ამ გოგოზე ყველაფერი უნდა გავიგო. ნებისმიერი დეტალი. Of Aslı. ასლი. ალო. ალო? შეიძლება ქალბატონ განჯასთან ველაპარაკო? Çıktı mı? გავიდა? Peki. კარგი, მადლობა. Of, ne diyeceğim რა ვუთხრა? sana? Niye arıyor? მე რატომ ირეკავს? Arada kalıyorum ama. მე რატომ რევს თქვენ სასიყვარულო ისტორიაში? Efendim Burak. გისმენ ბურაკ. İyiyim senden კარგად, ne haber? შენ? Aslı mı? ასლი? Yok, არა, yanımda değil. ჩემთან ერთად არ არის. Ne yapayım evet. დღეს ადრე გავედი. Erdem'le dükkan ერდანს უნდა შევხვდე. Vallahi საკონდიტროსთვის ადგილი უნდა შევარჩიოთ. Erkenden kursa gideceğim. დღეს მგონი კურსებზე აპირებდა წასვლას. Tamam. კარგი, Görüşürüz o zaman. დროებით. Kuzen. ბიძაშვილო, გადიხარ? კარგი, მაშინ მოგვიანებით ვილაპარაკოთ. თუ რამე საჩქაროა მითხარი, რამე მოხდა? Senin canın mı sıkkın? Olanlardan მართლა არ იცი გუშინ რა მოხდა? Sen ne diyorsun? რას გულისხმობ, ვოლკან? Bir şeyden რა მოხდა? Yoksa საქმე ასლის ეხება? ასლი არაფერ შუაშია ბურაკ. დედაჩემზე გელაპარაკები. დედა შენზე? Nasıl yani? ვერ მივხვდი. Annem geri döndü. დედა დაბრუნდა. Niye geldi? რატომ დაბრუნდა? Hiç bilmiyorum. არ ვიცი. Ama geldi. მაგრამ თუ იქ წავა, საიდანაც ჩამოვიდა, გამიხარდება. Bundan nasıl haberin oldu? საიდან გაიგე? Eda ile karşılaştım. ედას შეხვდა. Hatta მასთან საუბარი უნდოდა, უთხრა რომ işte çok ყველაფერს ნანობს და ჩვენი დაბრუნება უნდა. Yani çok არ ვიცი რა გითხრა. ძალიან გამიკვირდა. Eda çok ედა ალბათ ძალიან განიცდის. ბურაკ რაღაც მინდა გთხოვო. Eda hem ელჩი მის და მამას ურთიერთობის გამო ისედაც ნერვიულობდა. hem de ახლა დედას ამბავიც დაემატა. შეიძლება ისევ დეპრესიაში ჩავარდეს. თუ ედას დაელაპარაკები, გთხოვ, არასასიამოვნო არაფერი უთხრა. რა სისულელეს მეუბნები, ბიძაშვილო? შეიძლება ვერ გამოვხატავ, მაგრამ ედა ძალიან მიყვარს. İyi biliyorum. Peki sen iyi შენ როგორ ხარ? İyiyim ben ya. კარგად, İyiyim sağ ol. მადლობა. Neyse ya. კარგი, Ben zaten მე სავარჯიშოდ წავალ. ამიტომ მოვედი. Hadi birlikte çıkalım. ერთად გავიდეთ. გამოდი. მე ბურაკის კაბინეტში შევალ. შენ კი ვალკანი აკონტროლე. კარგი? კარგი. გიპოვნე. მორჩა. ჩემბლა, ისევ შეგაშინე. კარგი. ყველაფერი მოვაგვარე. მისი მისამართი ვიცი. წავედით რა? როგორც ჩანს, წინა ჯერზე ვერ გავაგებინე, ახლა კი ყველაფერს შევაგენებინებ. საყვარელ კაცს ვერავინ წამართმევს. ეს არც ისე ადვილია. გამარჯობა მასწავლებელო. გამარჯობა. ასლის მოვაკითხე, აქ არის? არა. გავიდა? არც მოსულა. დღეს ხომ გაკვეთილი გქონდათ? არა, არ დაგვინიშნავს. გასაგებია მასწავლებელო, მადლობა. ასლი, სად ხარ? დიდხანს გალოდინე? მაპატიე, პირდების შეცდომას გამოვასწორებ. ერთად ხომ არ ვისაუზმოთ? უკვე ვისაუზმე. ჩემთან ერთადაც ისაუზმე, მშია? სამსახურში ჭამე. გვაგვიანდება. დრო ჯერ კიდევ გვაქვს. გპირდები მოვასწრებთ. კარგი. სახეზე რაღაც გაქვს. სარკეში ჩაიხედე. მართლა? ძალიან ლამაზია. შენ უფრო ლამაზი ხარ. გისმენ ბურაკ. ასლი, სად ხარ საყვარელო? ბურაკ, გთხოვ აღარ დამირეკო. ასლი, რა დაგემართა? ტირი? ვინმემ გაწყენინა? მითხარი, ვინ არა გითხრა? გავიგე გუშინ შენი მშობლები რომ გეჩხუბებოდნენ. სად ხარ? უნდა გნახო, ტელეფონით ვერ დაგელაპარაკები. არა. ასლი, გთხოვ, ასე ნუ მექცევი. არ მაინტერესებს ჩემი მშობლები რას ფიქრობენ ჩვენზე. მე მაინტერესებს ბურაკ. გთხოვ აღარ დამირეკო. ასლი, უნდა გნახო. ასლი. განჯა მომიკითხე. აუცილებლად, დედიკო. ყოველ დღე დამირეკე. არ დამივიწყო, თორემ ვინერვიულებ. კარგი? დედა, მეგობართან მივდივარ, საზღვარგარეთ ხომ არა? ჩემო საყვარელო. ასლი? მიდიხარ? დიახ. წამოდი, მე წაგიყვან. კარგი, მადლობა. მადლობა ბატონო ხალია. მანქანით წადი შვილო. ჩემლა სად ხარ? უნდა გელაპარაკო. კი, ვიცი რაც მოხდა. კარგი, გელოდები. ერდან, ეს ადგილი ნახე. მე ძალიან მომწონს შენ? დაურეკე. ახლავე, თან აწერია ქირავდებაო, მშვენიერია. ალო? გამარჯობა, ფართს თქვენ აქირავებთ? დიახ. სწორედ მის წინ ვდგავარ. 1000 ლირა? უკვე გააქირავეთ? კარგი, რა გაეწყობა. სასიამოვნო დღეს გისურვებთ ნახვამდის. მოიცოდე, გააქირავეს? აბა ფასი რატომ გითხრეს? არ მესმის. Heyecanlandırıyorlar anlamıyorum ki. ვერც მე გავიგე. არა და კარგი ადგილი იყო. ძალიან მომეწონა. Ne yapalım canım biz მეც, მაგრამ სხვა ადგილი მოვძებნოთ. იმისგან ხომ არ ვიქირაოთ, ვინც იქირავა. 1500 ლირას გადავუხდი. ძალიან მომწონს ეს ადგილი. არა, ერდან, წამოდი. კარგი. ასლი, რამე გაწუხებს? არა, კარგად ვარ. დარწმუნებული ხარ, ასლი? სადმე ხომ არ დავსხდეთ და ვილაპარაკოთ? კარგი იქნებოდა. ვიცი რატომ ხარ ასე. შუკრანი ყველაფერს მიხვდა, ხომ ასეა? Şükran anlamış değil mi? Evden gitmek მეგობართან სწორედ ამიტომ გადადიხარ. ძმაო ხალია, გთხოვა არავის არაფერი უთხრა. არ მინდა ბურაკმა გაიგოს სად ვარ. Merak არ ინერვიულო ასლი. Sen ne რა მამაცი გოგო ხარ? Cesur mu? მამაცი? Korkak demek. შიშ არა ვარ. Hayır. არა. ყველაზე რთულია საყვარელი ადამიანის გამო რაღაც გაწირო. შენ კი მსხვერპლად სიყვარული გაიღე. Aşkını, yani kendini ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. Bunu annemin დედაჩემის გამო ასე უნდა მოქცეულიყავი. Ben annem ეს დედა შენის კი არა. ბურაკის გამო გააკეთე. onu korumak მისი დაცვა გინდა და დარწმუნებული ვარ ამას თავადაც ხვდება. Bu yüzden სწორედ ამიტომ უყვარხარ დღითი დღე უფრო მეტად. Ben de onu gün geçtikçe daha მეც fazla. ძალიან მიყვარს. Onu düşünmek ერთი წუთიც კი არ გადის მასზე ფიქრის გარეშე. Onsuz hayat ჩემი ცხოვრება მის გარეშე აზრს კარგავს. o kadar boş ki. Onsuz olabileceğimi წარმოდგენაც არ მინდა როგორ ვიქნები მის გარეშე. Onu სულ ბურაკზე ვფიქრობ, ცუდად ვარ როდესაც. სიტუაციას ვიაზრებ. İnsanın შეიძლება ადამიანს სული ტკიოდეს ადამიანის მონატრების გამო. შეიძლება. Senin duvarların kadar benim kanatlarım var. Dik yokuşların kadar su kaydıraklarım var. Çilek kokan hayallerim, güneşli günlerim var. Bak görün Sen benden შენ რომ გარბიხარ, სწორედ მაგიტომ მტკივა სული. Benim de çok canım yanıyor Aslı. Beni bir kerecik kandırırsın. O da ben istersem. Ya sever ya ruhunu Sakın Ali ძმა ხალიას არ გაუბრაზდე. Ben çok მე ვთხოვე ასე მოქცეულიყო. Senin სხვა გზა არ დავუტოვე. Sen ცუდად იყავი. istiyordun. Ben de ვფიქრობ აუცილებლად უნდა ილაპარაკოთ. Şimdi თქვენ აქ იყავით. მე დაგტოვებთ. Ben buralarda აქვე ვიქნები ასლი. Tamam. კარგი. Hep adil olmasın hayat bu inanmaya değer. Tarih bizi yazmasın, mükemmel olmasın. Benim kalbim her şeye yeter. Bir mucize sunmasın, hep adil olmasın. Hayat bu inanmaya değer. შენზე უარს არ ვიტყვი ასლი. გთხოვ, ნუ დამტოვებ. Anlamıyorsun Burak. არაფერი გესმის ბურაკ. მესმის. Tamam. კარგი. Uzak dur. დავუშვათ არ მპასუხობ. Sorma. არ მწერ და ჩემგან თავს შორს იჭერ. seni aramam. ამით რა შეიცვლება? Ne olacak? შენი აზრით ბედნიერები ვიქნებით უ ერთმანეთოთ. Ne olacak? Mutlu. უკვე ყველაფერი გვიანია. ადრე შენ და მე ვარსებობდით. ახლა კი ჩვენ ვართ. ჩვენ. Ne yapacağız peki Burak? შენი ოჯახი რას იტყვის რომ გაიგოს? Söylediklerini duydum. სამარცხვინოს არაფერს ვაკეთებთ ასლი. უბრალოდ ერთმანეთი შეგვიყვარდა. ეს დანაშაულია? დრეიდან არც ჩემლას და არც არავის შევხედავ. ჩემთვის შენს გარდა არავინ და არაფერი არსებობს. იმიტომ რომ მე შენ მიყვარხარ. Bir mucize sunmasın, hep adil olmasın. Hayat bu inanmaya değer. Tarih bizi yazmasın, mükemmel olmasın. Benim kalbim her şeye yeter. Bir mucize sunmasın, hep adil olmasın. Hayat bu inanmaya değer. Dum, da-da-da-dum, da-dum, da-da-dum, da-dum, da-da-da-dum, da-dum, da-da-da-dum. Tamam burası. აქ გააჩერეთ თუ შეიძლება. Buyurun. მადლობა. არაფერს. Yaşadığım mahalle შეხედე სად ცხოვრობს ტუქჩა. რა საშინელი ადგილია. Varoş. Kızım var ya. ახლა მესმის ბურაკს რატომ აეკიდა. Çok haklı. Baksana. მისი დახმარებით ამჭაობს თავს და აღწევს. Kurtulur zaten. Ay, რა თქმა უნდა, მხოლოდ ოცნებებში. Demek istedim. Hah. Sokak ეს ქუჩაა. Ay ev hangisi anlayamadım. მაგრამ ვერ ვხვდები რომელი სახლია. Çağla bak ev bu galiba. შეიძლება ეს იყოს. Ama bu ev çok eski. როგორ უნდა Ay, მივხვდეთ bizdeki ტუქჩა? şansa bakar mısın Tuğçe ya? E, yapacak bir şey yok. მაშინ Tamam, dönelim biz de. უკან დავბრუნდეთ. Saçmalama ne რა dönmesi? სისულელეა? Bakar mısın şuna? შეხედე რა პატარა რაიონია. Gibi. ალბათ Mutlaka birbirinin evinden ყველა çıkmayan ყველას kişilerle იცნობს. doludur burası. E, birini bulup ვინმეს ვკითხავთ და გავიგებთ. Yok artık არა, Çağla. ჩემლა. ვის ეძებთ? Biz ასლი ამ სახლში ცხოვრობს? ხომ არ იცნობთ? Tanıyor musunuz kendisini? Emel Hanım'ın kızı ემელის შვილი? Çok oldu. დიდი ხანია გადავიდნენ. Öyle mi? მართლა? Nereye ხომ არ იცით taşındılar სად? biliyor musunuz? Annesi çok iyi. ემელი ძალიან კარგ სახლში მუშაობს და იქ gadavიდნენ. Peki hangi ვის evden, სახლში kimin მუშაობს, yanında ხომ არ işe იცით? başlamış olabilir? O kadar არ ვიცი, მაგრამ kızım. Ama მდიდარ ოჯახში. evde მზარეულად მუშაობს. yapıyor. Teşekkür ediyoruz. დიდი მადლობა ქალბატონო. Niçin sormuştun? რაში გაინტერესებდათ? Onda რაღაც აქვს, რაც მე მეკუთვნის. O yüzden. Peki. კარგი, ნახვამდის. İyi günler. ნახვამდის. Nerede bu kız ya? Ben bir süre გარკვეული დროით განჯასთან ვიცხოვრებ ბურაკ. რატომ? Ben o evde çok uzun შენ სახლში თავს ცუდად ვგრძნობ. Şimdi sınavlar da მალე გამოცდები მექნება. Beni kötü etkileyecek. სტრესში ვარ. არ მინდა ჩავფლავდე. კარგი, როგორც გინდა. უბრალოდ ჩემს ზარებს უპასუხე და ყოველთვის ხაზზე იყავი. კარგი? კარგი. გამარჯობა, გამარჯობა. ქალბატონ სელდასთან მოვედი. თქვენი სახელი? ბაშაკ კისქინი. გელოდებათ? არა. სიურპრიზი გავუკეთე. ცოტა ხანს დამელოდეთ. რა თქმა უნდა. აქ მოსვლა როგორ გაბედა? ვეტყვი რომ დაკავებული ხართ. არა, შემოუშვი, ახლავე. მობრძანდით, ქალბატონი სელდა გელოდებათ. გმადლობ. მადლობა რომ შინ შემომიპატიჟე. დიდ დროს არ წაგართმევ. Çok uzun zaman oldu. როგორ ხარ? Nasılsın? Gayet iyiyim. შესანიშნავად. Evet. მართლა? Öyle de görünüyorsun. შესანიშნავად გამოიყურები. Hiç değişmemişsin. საერთოდ არ შეცვლილ ხარ. Biraz უბრალოდ kilo mu? ოდნავ მოიმადე. Ne istiyorsun? რა გინდა ბაშაკ? Başak. Bana yardım მინდა რომ დამეხმარო. Sana yardım საინტერესოა რატომ edebileceğimin იფიქრე რომ olduğunu düşündüm. დაგეხმარები. Sen de შენც დედა ხარ სელდა. Bu konuda ვიფიქრე გამიგებდი. düşündüğüm için de buradayım. სწორედ ამიტომ მოვედი აქ. Evet doğru კი, ben მე bir დედა ვარ. anneyim. Ama acaba მაგრამ sen შენ ხარ დედა ბაშაკ. Onca yıl ამდენი წელი არსად çocuklarını ჩანდი. arayıp sormadın. საინტერესოა ახლა რატომ Şimdi გამოჩდი? pat diye ortaya çıkıp რა ne მიზანი yapmaya გაქვს? çalışıyorsun? ჩემი შეცდომების გამოსწორება მინდა. Ama bu ეს mümkün შეუძლებელია. değil ki. Bir kere Eda ედა სულ პატარა იყო და მე გავზარდე. Hele Volkan ვალკანი en çok sana ვალკანი კი ihtiyacı სწორედ olduğu bir zamanda იმას საგში დატოვე დედის მზრუნველობა ყველაზე მეტად რომ სჭირდებოდა. ederek büyüdü. Bütün bunların farkında. გაიზარდა და შენს მიმართ აგრესია აქვს. ვიცი და ძალიან მწუხარ. Bak Selda, მისმინე სელდა. benim kötü bir არავის ვეხები. Ben çocuklarımı უბრალოდ ჩემი შვილების დაბრუნება და მათი ნახვა მინდა. görmek istiyorum. მინდა პრობლემები მოვუგვარო. Birazcık olsun sarmak istiyorum. Onlar yaralarını დიდი ხანია ისწავლეს პრობლემებთან დედის გარეშე გამკლავება. შენი უცაბედი გამოჩენა სიტუაციას უფრო დაძაბავს. დამიჯერე. Ben böyle არ გეთანხმები სელდა. Her ne pahasına დამიჯერე. ყველაფერს გავაკეთებ, რომ მათი პატიება დავიმსახურო. Bunu არ მგონია ეს შეძლო. zannetmiyorum. Yani tabii ki რა თქმა უნდა, ცდის უფლება გაქვს, შენი ნებაა, უბრალოდ Ama benim sana ჩემი დახმარების იმედი არ გქონდეს. getirme. Yapabileceğim შენ ბევრი რამის გაკეთება შეგიძლია, სელდა. ძალიან ბევრის. ჯერ შენს ქმარს დაელაპარაკები და გადაარწმუნებ. შემდეგ სინანს. Sonra da შემდეგ კი ჩემ შვილებს შთააგონებ, რომ მაპატიონ. çocuklarla konuşacaksın. Bunu yapmayacağım. მშვენივრად იცი, რომ ამას არ გავაკეთებ. Yaparsın. გააკეთებ, სელდა. Yaparsın. თორემ ძმები საშინლად იჩხუბებენ. Nihat'la Sinan'a სინანი ძალიან გაბრაზდა, როდესაც ჩემი და ნიჰატის შეხვედრის ამბავი გაიგო. Girsinler. რომ იცოდე როგორ იჩხუბეს, მგონი ჯერ კიდევ არ შერიგებულან. Nihat da çok kızdı. Ay nasıl ძალიან გაბრაზებულები არიან. Sanırım hala da araları. იქ რომ ყოფილიყავი. Onlar her şeyi aralarında უკვე ილაპარაკეს და შერიგდნენ. Sen hiç merak etme. ამაზე არ ინერვიულო. Ayrıca biz ne ყველა yaşarsak პრობლემა yaşayalım. მოაგვარეს. Her zaman თანაც არ ailece დაგავიწყდეს, რომ birbirimize kenetlenmeyi რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ ერთი ოჯახი ვართ. მართლა? Göreceğiz bakalım. მაგასაც ვნახავთ. სელდა, Sen şimdi ჩემ სიტყვებზე იფიქრე söylediklerimi bir düşün. და შენს ქმარს დაელაპარაკე. კარგი საყვარელო. Tamam mı canım? Ben çok მალე გინახულებ. zamanda seni tekrar დროებით ძვირფასო. Hoşça kal. გისმენ სელდა. Ay Nihat, ნიჰატ, Başak buraya geldi. ბაშაკი იყო ჩვენთან. რა გითხრა? უნდა რომ შვილებთან შევარიგო. ამისთვის ყველა გზას გამონახავს. Sanki bu mümkünmüş gibi. ეს შეუძლებელია. Ve Sinan'la შენი და სინანის კამათი ახსენა. söz etti. Sanki size მგონი სიტუაციას სათავისოდ გამოიყენებს. faydalanacakmış gibi bu kadın. ბაშაკმა ჩვენი სუსტი მხარეები იცის, უნდა რომ სინანი მარტო დარჩეს და თავის ჭკუაზე ატრიალოს. Hayatım, შენ რა ქენი? სინანს დაელაპარაკე? არა, ჯერ არ მოსულა ოფისში. ნიჰატ, გთხოვ შეეცადე სინანი შეირიგო. ჩვენი ოჯახი დაიცავი, გთხოვ. არ ინერვიულო სელდა, ყველაფერს მოვაგვარებ. შენ არ იდარდო. კარგი საყვარელო. ალო, ბატონი სინანი რომ მოვა გამაგებინეთ სასწრაფოდ. შემოდი. შეიძლება? სინან? აქ რას აკეთებ? უფრო სწორად, გამარჯობა. გამარჯობა, ელჩიმ. უნდა ვილაპარაკოთ. რადგან მოხვედი, შეგიძლია დაჯდე. Geç otur lütfen. გთხოვ, ასე ნუ იქცევი. Lütfen Sinan bir dakika. მოიცადე სინან. ერთი წუთით. Önce ben konuşayım. ჯერ მე მაქვს სათქმელი. Ben dünden beri düşünüyorum. გუშინდელი დღის მერე Bence bir süre ვფიქრობ, უკეთესი იქნება თუ გარკვეული დროით ერთმანეთს არ ვნახავთ. რას გულისხმობ, ელჩიმ? გინდა რომ ერთმანეთს დავშორდეთ? Evet. ხო, Ben მე ზედმეტად პირდაპირი ვარ. Sinan öyle შენ არ გგავარ. yapamıyorum. ეს რას ნიშნავს? შეგიძლია ამიხსნა? ედას ამბავს. Bana onun მითხარი რომ ჩვენი ამბავი მიიღო, მაგრამ მომატყუე. Ama kızın kabullenmenin გუშინ შემთხვევით რომ არ შევხვედროდი, ალბათ ვერც ვერასდროს გავიგებდი, როგორი დამოკიდებულება ჰქონდა ჩემს მიმართ. öğrenecektim acaba? ედას შეხვდი? კი. Ben ilişkimizi მეგონა ჩვენი ურთიერთობის შესახებ ყველაფერი იცოდა şekilde yaklaştı. და ზედმეტად თბილად შეხვდი. Hem de მან კი kızımın önünde. მომიშორა. Ne diyeceğimi, თანაც ჩემი ქალიშვილის თანდასწრებით. Bana bunu yaşatmaya არ ვიცოდი როგორი რეაქცია უნდა მქონოდა. კარგი, მართალი ხარ. ედას არ უნდა ჩვენი ერთად ყოფნა. არ ვიცოდი ეს ამბავი როგორ მეთქვა. გთხოვ, გამიგე, ერთის მხრივ შენ, მეორე მხრივ კი ჩემი ქალიშვილი. მინდოდა ეს ამბავი ისე მომეგვარებინა, რომ არც ერთი დამეკარგეთ. ჩვენ ურთიერთობას ვუფრთხილდებოდი. გესმის? მე შინოდა რომ მიმატოვებდი. Şimdi farklı mı? და ახლა რამე შეცვალე? Beni kandırarak შენ მომატყუე. Siz erkek კაცებს ყოველთვის გავიწყდებათ რას ნიშნავს ერთად ყოფნა. anlamını unutuyorsunuz bence. Eda'nın ედა უდედოდ გაიზარდა. მისი მესმის. ხვდები რატომ აქვს ასეთი რეაქცია? გონია რომ შენს თავს ვართმევ, ვეზიზღები. ვიცოდი კიდეც რომ ასე იქნებოდა და ამისთვის მზად ვიყავი. შენთან ერთად ბრძოლისთვის მზად ვიყავი, მაგრამ შენ მომატყუე. Ama söyle. ახლა კი ყველაფერი შეიცვალა. Beni savunmasız დავნებდი, აღარ გენდობი. Ben bunu kolay unutamam Sinan. Sana olan güvenimi zedeledim. ამ ყველაფრის მერე აღარ გენდობი. დამიჯერე, არ მინდოდა შენი წყენინება. ვიცი. Ama düşünmem lazım. მაგრამ უნდა დავფიქრდე. Zaten მისმინე სინან. Çağla'ya yaşattıklarını ახლა ბურეკზეც გაბრაზებული ვარ. O yüzden lütfen გთხოვ მარტო დამტოვე. Bana biraz müsaade et. დაფიქრება მჭირდება. კარგი. კარგი, ელჩიმ, როგორც გინდა. ანუ გუშინ ბურაკთან ერთად ასლი იყო? Volkan 10. kez konuşuyorum. ვოლკან, მე 1000-ად გიმეორებ, ასეთი რთული დასაჯერებელია თუ არ გესმის? არა, უბრალოდ ჯერ კიდევ ცოტა ხნის წინ ერთმანეთი ზრუნდათ, ამიტომ ვერ ვიჯერებ. სანამ შენ მისი შეყვარებულის როლს თამაშობდი, ასლი ხელიდან გაუშვი. მოკლედ, სტრატეგიას ვცვლი. Artık strateji değiştiriyorum. სასტიკი წესებით ვიწყებ თამაშს. რას გულისხმობ? Aslı'yı ასლის ვიპოვნი და ბურაკის ოჯახს ყველაფერს ვეტყვი. ნუ სულ ლელობ ჩემლა, ამას არ გააკეთებ. Öyle bir გავაკეთებ. Selda დედა სელდა ისეთ ამბავს ატეხს. bilir ki. ასლის ბურაკთან ერთად ყოფნა კი არა, მასთან ერთად ერთ ქალაქში ცხოვრება არ მოუნდება. ეს არ გააკეთო, ჩემლა. რატომ? რატომ არ უნდა გავაკეთო? Selda teyze kızın დეიდა სელდამ რომ გაიგო ბურაკის ახალი გასართობი მიმტანია, შოკში ჩავარდა. Bakalım ne tepki წარმოგიდგენია რა დაემართება, როდესაც გაიგებს, რომ მზარეულის ქალიშვილია. bir hizmetçi. Yılın bombası. მაზაროგლუების რძალი მოსამსახურეა, მგონი ეს წლის სკანდალი იქნება. საიდან იცი რომ დედამისი მზარეულია? უსაქმოდ არ ვზივარ, რაღაცეებს ვარღვევ. ძალიან მალე ყველაფერი მეცოდინება. მისამართი, Ben daha hiçbir ტელეფონის ნომერი. Aslı denen დამელოდე თამაში ჯერ ახლა დავიწყე. რა რთულია სტამბოლში ფართის პოვნა. განჯა. ერდან, აქ წერია რომ ქირავდება. Gibi midir ya? დარეკე გთხოვ. დავრეკო? Şunudur ya. ნეტავ უკვე გაქირავდა? Soralım kimse de yok. აქ არავინაა. Aa, affedersin. უკაცრავად, ამ ფართის მფლობელი თქვენ ხართ? არა, მაგრამ მისი მეგობარი ვარ. მეგობარი, მეპატრონე სად არის? საქმე გვაქვს. დიახ, როგორ დავუკავშირდეთ? მისი ნომერი ხომ არ გაქვთ? დიახ, შემიძლია დავურეკო და ახლავე მოვა. კარგი, დიდი მადლობა. განჯა, რას იტყვი? გამოგვივა? აუცილებლად. ძალიან კარგი ადგილია. იმედია არავინ იქირავა. აუცილებლად უნდა ვიქირაოთ. გამარჯობა ბატონო ნიჰად. გამარჯობა, სინანი სახლშია? არა, გასულია. ედა? დიახ, სასტუმრო ოთახშია. მობრძანდით. მადლობა. ედა. ბიძია. რა სასიამოვნო სიურპრიზია. როგორ ხარ საყვარელო? არა მიშავს. დაჯექი. ედა მესმის რომ ამ ბოლო დროს ცუდი პერიოდი გაქვს. ყველა რაღაცას გეუბნება, შენ კი არ იცი ვის უნდა ენდო ბოლომდე. დაბნეული ხარ. მართალი ხარ მე ვერაფერს გეტყვი, რადგან უკვე დიდი ხარ და გადაწყვეტილება შენით უნდა მიიღო, მაგრამ შეიძლება გეწყინოს, მაგრამ უნდა იცოდე, რომ პირველმა მე გავიგე დედაშენის დაბრუნების შესახებ. Ama bilmen lazım. Annenin მე გავიგე პირველმა. ბიძია. ედა გთხოვ. გთხოვ მომისმინე. კარგი? Beni dinle olur mu? Rica ediyorum. Bak, ხო. evet ilk ben მე ვიცოდი რომ ჩამოვიდა. ვიცი რომ შენთვის ან ვალკანისთვის აუცილებლად უნდა მეთქვა, მაგრამ მე მხოლოდ თქვენი დაცვა მინდოდა და სხვა არაფერი. Hakkınızı elinizden almak değildi. Sadece sizin მეტი არაფერი მინდოდა. დედაჩემისგან? შეუძლია რამე დამიშავოს. შეუძლია. ბევრ რამეზეა წამსვლელი. Ama aslında ყველაზე ცუდად სხვა ადამიანს მოვეკეცი. მამაშენს. უკვე დიდი კაცია, საოცარი მამაა, მაგრამ ჩემი უმცროსი ძმაა. ედა, ამით იმის თქმა მინდა, რომ ზოგჯერ ადამიანები საყვარელი ხალხის დასაცავად ბევრ შეცდომას უშვებენ. სწორედ ამიტომ გიმალავდა სინანი ამდენი ხანი ელჩიმთან ურთიერთობას. sizden saklayıp sizi korumak istemem gibi. თქვენივე კეთილდღეობისთვის. ისევე როგორც მე გიმალავდით ბაშაქის ჩამოსვლას სტამბოლში. ბიძია. ჩემო სიცოცხლე. ხომ ხედავ ხანდახან უფროსებიც ბავშვებივით ვიქცევით ხოლმე. იმედი მაქვს მამაშენს გაუგებ და აპატიებ. Ona hak vereceksin ve affedeceksin. გახმოვანებულია აჭარა ნეტკომის მიერ. გისმენ. არა, ჯერ არაფერი გამიგია. არ გაბრაზდე გთხოვ. ყველაფერს ვაკეთებ, რაც შემიძლია. კარგი. კარგი. გასაგებია. გამარჯობა. ფართის ნახვა გნებავთ? გამარჯობა. თქვენ ხართ მეპატრონე? არა, მამაჩემი, უბრალოდ მე გამომგზავნა. მე დეფნე ვარ. გამარჯობა. ერდანი ვარ. მე განჯა ვარ. გამარჯობა. წამობრძანდით და გაგათვალიერებინებთ. წამოდი საყვარელო. ძალიან ლამაზია, არა საყვარელო? კი, ჩემო სიცოცხლე. რა პირობები გაქვთ? ავეჯს სტოვებთ? რამდენი უნდა გადაგიხადოთ? მამა 1000 ლირად აქირავებს. წინასწარ ორი თვის ქირას ითხოვს. ავეჯის შესახებ არ ვიცი. კითხავ. იქნებ მე რამდენიმე თვის წინასწარ გადაგიხადოთ, თქვენ კი ნივთები დამიტოვოთ. ძალიან მომეწონა აქაურობა. არ ვიცი. მამას აუცილებლად დაველაპარაკები და ვეცდები დაგეხმაროთ. კარგი, დიდი მადლობა. მაშინ ჩემს ნომერს მოგცემთ. კარგი, ჩავიწერ. ჩავიწერე, თქვენც ჩაიწერეთ. ჩავიწერ. ქალბატონ დეფნას დავაწერ. თქვენ ზარს ველოდები. აუცილებლად დაგირეკათ. კარგი, დროებით. დროებით. საყვარელო, წავედით. Tutunca geliriz. ედას უკვე ველაპარაკე, სინან. ვიცი რომ დამნაშავე ვარ. უბრალოდ იმ ყველაფრის შემდეგ რაც გადაიტანეთ, არ მინდოდა უარესად გენერვიულათ. უბრალოდ მინდოდა ყველაფერი მომეგვარებინა. მაპატიე რომ არაფერი გამომივიდა. ვაპირებდი შენთვის მეთქვა და სწორედ ამ დროს შემოვიდა ბაშაკი. არა უშავს ძმაო, ვიცი შენი მიზეზები გაქვს. ამიტომ გთხოვ ეს თემა დავივიწყოთ. უბრალოდ გამიკვირდა და ზედმეტად მწვავე რეაქცია მქონდა. მაპატიე. არა სინან, ყველაფერი ჩემი ბრალია. ბოდიში მე უნდა მოგიხადო. ბაშაკს კარგად იცნობ, უნდა რომ ერთმანეთის მტრებად გვაქციოს. ყველაფერს იქადრებს ამისთვის, ტყუილებსაც და ინტრიგებსაც ძალიან კარგად იცი რა თავხედი ქალია. ძალიან. ვერ ხვდები ედას ნახვა რაში დასჭირდა. არც კი ვიცი რაზე ისაუბრეს. Ne kadar karşı gelir bilemiyorum. ხალხის მოტყუება კარგად გამოსდის. შეიძლება ედას თავი შეაცოდოს და დაიახლოვოს. მე და ედას ურთიერთობა აგვერია. არ მინდა ამით ბაშაკმა ისარგებლოს. დარწმუნებული ვარ შენი და ელჩიმის ურთიერთობას მალე შეეგუება. სიტუაციას ნუ გაამწვავებ, ელჩიმს არ აწყენინო. დავშორდით ძმაო. ჩემლას ამბავმა სულ შეცვალა. ბურაკის გამო ხო? ბავშვები ამ მდგომარეობამდე როგორ მივიდნენ, არც კი ვიცი. შერიგდებიან სინან. სხვა გზა არ აქვთ. ხომ იცი ბურაკი როგორ მიყვარს? ჩემლაც შვილივით მყავს, მაგრამ ამ შემთხვევაში დამნაშავე ბურაკია. უნდა დაქორწინდეს. მე დაუფიქრებელი ნაბიჯის გამო ხომ ხედავ რა დღეში ვარ. აუცილებლად დაქორწინდება. ბურაკი მალე ყველაფერს მიხვდება, იმედია. თორემ ჩემლას დაკარგავს. ელჩიმი ნებას არ მისცემს თავისი ქალიშვილით დატანჯოს. მართალიცაა, ბურაკი და ჩემლა ნამდვილად შესაფერი სიწყვილია. Onun için en uygun kişi olduğunu bir an önce anlamalı. Umarım geç იმედია ბურაკი ყველაფერს იქამდე მიხვდება, სანამ უკვე გვიანი იქნება. საყვარელო, იმედია დაგვთანხმდებიან ავეჯის დატოვებაზე. ფართით შესანიშნავი ადგილიც და ფასიც ძალიან მომეწონა. ხო, აშკარად ძალიან მოგეწონა. შენ არა? არ ვიცი. განჯა, რა გჭირს? ჩემს თვალწინ იმ გოგოს ეფლირტავებოდი. ყოჩაღ. ყოჩაღ. განჯა, რა სისულელეა, შენს თვალწინ ამას როგორ გავაკეთებდი? ანუ თვალს რომ მოვეფარები, გააკეთებ? არა, არა, ეს არ მიგულისხმია. შენს გარდა არავინ მჭირდება, ჩემო საყვარელო. Flörtüm, sevdiğim yok. ასეთი სიყვარული არ მესმის. შენი ნომერი მიეცი და უთხარი რომ მის ზარს დაელოდები. განჯა, აბა პასუხისთვის წერილს ხომ არ გამომიგზავნიდა? Verecek bana dükkanla ilgili. რა დაგემართა? 40 წლის ნაცნობები ვით ვლაპარაკობდით. ძალიან საყვარლად. ვითომ მე იქ საერთოდ არ ვიყავი. ისე გაერთე მასთან საუბარში მე სულ დაგავიწყდი. ჩემო საყვარელო, რა სისულელეებს ამბობ? ხო, მაგრამ მარტო იმ გოგოს უყურებდი. შენი საქციელი აკონტროლე, თორემ ცუდი რა მოხდება მეორედ. ძალიან გთხოვ. საყვარელო. გაჩუმდი. ხმას ნუ მცემ. გაჩუმდი. კარგი, ჩუმად ვარ. იეჭვიანე? იოცნებე. ოცნება რა შუაშია განჯა, ვერ ხვდები რატომ მეჩხუბები. შენს გამო ყველაფერს ვაკეთებ, შენ კი ეჭვიანობ. საკმარისია, მინდა თავი ნამდვილ კაცად ვიგრძნო. საკმარისზე მეტად გექცეოდი კარგად. ამიერიდან შენ საქციელს დაუკვირდები, გასაგებია? Hareketlerine dikkat ediyorsun. კარგი. მისმინე. Bu dükkanı tutarsan თუ ამ ფართს ვიქირავებთ, o kızla orada იმ გოგოსთან საქმეს არ დაიჭერ, თორემ დაგშორდები. çok fena olur. კარგი, კარგი. Ayrıca ხო, და კიდევ თუ ვინმე გოგო შემოვა ჩვენ საკონდიტროში, მე დაველაპარაკები. konuşuyorum o kadar. კარგი განჯა, მე პირს ამოვიკერავ. ჩუმად ვიქნები, კარგი? კარგი. ხასიათზე მოვიდა, გაიღიმა. წავედით. გამარჯობა ბატონო ბურაკ. გამარჯობა. ბურაკ შვილო. დილიდან გირეკავ და ვერ გიკავშირდები. რა ქენი? ჩემლას ბოდიში მოუხადე? ნახე და შერიგძით თუ ჯერ არ გინახავს. Çünkü ben özür არა და არც ვაპირებ, საბოდიშო არაფერი მაქვს. ბურაკ, შვილო, მამას შენს რას ეტყვი? Anne, დედა, მე და ჩემლა დავშორდით. ყველაფერი დამთავრდა, ძალიან გთხოვ, შეეგუეთ ამ ამბავს. Ve bunu kabul edin. გთხოვ. შვილო, მისმინე, ჩემლა ჩვენს ოჯახს შეეფერება. შეეფერება? ანუ პრობლემა მხოლოდ სტატუსია? არა, რა თქმა უნდა, მაგრამ დაფიქრდი. შენ და ჩემლა ერთმანეთს ძალიან შეეფერებით. ჩვენს ოჯახსაც შეეფერება. ანუ ამაშია საქმე. ოჯახს შეეფერება. მე მიყვარს თუ არა ჩემლა, არავის აინტერესებს. მე შენი შვილი ვარ, დედა. ჯობს შენი შვილის ბედნიერებაზე იფიქრო. Önce oğlunun mutluluğunu düşün. რა სისულელეებს ამბობ, ბურაკ? მე მხოლოდ შენს ბედნიერებაზე ვფიქრობ და ვცდილობ კარგად იყო. Hayır anne. არა, დედა, შენ ცდილობ მიმტანი რძალი აირიდო თავიდან. Karşına çıkarma. საერთოდ არ ფიქრობ იმაზე, რომ შენი შვილი მასთან ბედნიერია. Ama oğlunun ეს mutluluğu bu kızda olabilir. აზრადაც არ მოგვსვლია. Hem de hiç. ანუ ეს გოგო არსებობს? მართლა მიმტანი შეგიყვარდა შვილო? İyi geceler. მე წავედი. ბურაკ. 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 საყვარელო. მოხვედი. გამარჯობა სელდა. გამარჯობა ძვირფასო. Ne oldu? რა ხდება, ბურაკს ეჩხუბე? არა, საყვარელო, არა. შენ როგორ ხარ? სინანს ელაპარაკე? კი, ველაპარაკე. დღეს მასთან ვიყავი მისული. სახლში. და არა მარტო სინანს, ედასაც ველაპარაკე. ყველაფერი მოგვარდა? სანერვიულო აღარაფერია? ყველაფერი კარგადაა. ნიჰატ, ბაშაკი ძალიან საშიში ქალია. ვნერვიულობ. ამბობს, რომ უბრალოდ შვილების დაბრუნება უნდა, მაგრამ მისი ერთი სიტყვისაც არ მჯერა. რაღაც სხვა აქვს ჩაფიქრებული, მაგრამ ვერ ვხვდები. რა? მეც ასე მგონია საყვარელო. მეც ასე ვფიქრობ. განჯა, ეს კონკურსი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გამარჯვებულს 10,000 ლირას აძლევენ. ამ ფულით შემიძლია რამდენიმე თვის ქირა წინასწარ გადავიხადო და დედასთან ერთად გადავიდე საცხოვრებლად. ასლი. ნეტავ საკონდიტრო გამოვიდოდეს. იმედია განჯა, იმედია. ნახე. მოგწონს? აბა. ძალიან ლამაზია. ხო. მაგრამ სხვა იდეებიც მაქვს. ახლავე დავხატავ. ზუსტად ვიცი, რომ შენი ნიჭით ბევრს მიაღწევ. შრომის გარეშე არაფერი გამოდის. შენ კი მთელი ცხოვრება უკეთესი მომავლისთვის იბრძვი. ვიცი, რომ ძალიან კარგი მომავალი გექნება. იმედია განჯა, ღმერთმა გისმინოს. კარიერაც გვექნება და სიყვარულშიც გაგვიმართლებს. აი ნახე, წინ საოცარი ამბები გველოდება. სუფრა უკვე გავშალე. რა ხდება? ქორწილია? ასლი არა. ეს ჩვენთვის მოწღვნილი სიმღერაა. ვნახავ ვინ მოვიდა. Yoksa Erdem mi geldi? Erdem miymiş? ერდამია? Evet. ხო. Deli bu çocuk ya. რა გიჟი ბიჭია. Sadece benim gibi მე მარტო არ მყავს გიჟი შეყვარებული. გამოდი და ნახე აქ ვინ არის. Nasıl kız? რა? Gel gel. მოდი, მოდი. ბურაკ. მოდით. Ay yok gelemiyorum. ვერ გამოვალთ. Ya Gonca მალე განჯას ძმა მოვა. ჯობს აქედან წახვიდეთ. მერე რა რომ განჯას ძმა მოვა. გამოდით. ერდამ, გთხოვ წადი, თორემ მალე მთელი რაიონი ჩხუბს დაიწყებს. Mahalleyi başımıza toplayacaksınız. რატომ უნდა იჩხუბონ? სერენადა უნდა გიმღეროთ, არა ბურაკ? დავიწყოთ ძმაო. ერდამ, წადით. ერდამ, ჩემი ძმა მოვიდა. ერდამ, წადით. ბურაკ, წადი სწრაფად. აქ რა ხდება? ჩვენ უბრალოდ ნუ ელაპარაკები. მიდი, წადი. მართალი ხარ? შემეშალა. თუ კიდევ ერთხელ დაგინახავთ, მოგკლავთ. წაეთრიეთ აქედან. განჯა, სახლში შედი. Abicim vallahi bizim ძმაო, ჩვენ არაფერ შუაში ვართ, უბრალოდ ხმა გავიგეთ და გამოვედით. მამას შეხედეთ, კიდევ რომ მეპასუხება. განჯა, მიყვარხარ. ასლი, მიყვარხარ. Ay çattık mıdır? რა საოცარი ხალხია. მოდიან და ყვირიან. არა და არც ერთს ვიცნობთ. Reddettikçe bunlar iyi. ძალიან უცნაური ხალხია. ძმაო დამიჯერე, ჩვენ ცუდი არაფერი გაგვიკეთებია. არც კი ვიცი აქ რატომ მოვიდნენ. შეიძლება სახელები შეეშალათ. თუ კიდევ ერთხელ მოვლენ, თუ კიდევ გაბედავენ ჩემს სახლთან მოსვლას, მე მეჰმედი არ ვიყო თუ ორივე შავ დღეში არ ჩავაგდო. ხელებს და ფეხებს დავამტვრევ. გისმენ. ბურაკ. Nasılsın? როგორ ხარ? İyiyim. კარგად ჩემლა, შენ როგორ ხარ? İyi olmaya უკეთ. çalışıyorum. Sonuçta ვცდილობ შოკიდან გამოვიდე. ხომ ხვდები რთული რომ გადავიტანე. არ მინდოდა ასე მომხდარიყო ჩემლა. მაპატიე. Bunları artık დაივიწყე. ვითომ არაფერი მომხდარა. Peki. კარგი. შეიძლება ამ საღამოს შეგხვდე. En azından böyle bir არ მინდა ურთიერთობა ცუდად დავასრულოთ, ხომ ხვდები? hep görüşecek. ჩვენი მშობლები მეგობრობენ. მალე დანათესავდებით კიდეც. მართალი ხარ ჩემლა, არც მე მინდოდა ცუდად დავშორებოდით ერთმანეთს, მაგრამ მომხდარის შემდეგ შეხვედრის საჭიროებას ვერ ვხედავ. ბურაკ, გთხოვ, უკანასკნელი თხოვნაა. იმედია უარს არ მეტყვი. Benim için de kolay bir ერთად დიდი ხანი ვიყავით, უბრალოდ Her şeyi konuş. დალაპარაკება და ცივილურად დაშორება მინდა. იმედია მეგობრებად დავრჩებით. კარგი. Görüşürüz. დროებით. Arkadaşmış. მეგობრებად დარჩენა გინდა არა? Göstereceğim ben sana მე შენ გაჩვენებ რას ნიშნავს ჩემი მიტოვება. arkadaşın ya ან შენი შეყვარებული ვიქნები, ya da düşmanın. ან მტერი. Abi ძმაო, küs müyüz hala? ჩემზე გაბრაზებული ხარ? გაბრაზებული? ბავშვები ხომ არ ვართ? შენ ისევ პატარა ხარ, მაგრამ მე გავიზარდე. Abi dalga geçme ya. ძმაო, ნუ დამცინი. შენ როგორ უნდა გაგიბრაზდე ჩემო ერთად ერთო? ჩემო კარგო. Ben de hiç küsemem. ვერც მე გებუტები ძმაო. O söylediklerini ძალიან ცუდად ვიყავი და საშინელებები გითხარი. öyle söyledim. ხომ გესმის? ვიცი ჩემო სიცოცხლე. Ya bak ne diyeceğim. მისმინე, Neden hasta? ასლის რატომ არ ურეკავ და რატომ არ უყვები? Yani şey. დედაზე, უფრო სწორად იმ ქალზე? ხო, შეიძლება მასთან საუბარმა დაგამშვიდოს. მამა სახლიდან წავა, ჩვენ კი მშვიდად დავსხდებით და ერთად ვივახშმებთ. თან ვისაუბრებთ. რა სიტყვი? Güzel fikir aslında. კარგი იდეაა. Hem Aslı kesin babamı ასლი ნამდვილად დამამშვიდებს. Ben çok dil döktüm. მამა დავარწმუნე რომ ეს ფართი თქვენ მოგაგქირაოთ. Babama yalvardım resmen. Çok teşekkür დიდი მადლობა. Bir bakayım. დავათვალიერებ. Ya baksana. ხომ გითხარი, ერთმანეთს ეპრანჭებიან. Yazıyor benimkine. Gonca. განჯა, ნუ სულელობ. Dükkan sahibi. ფართის მეპატრონეა და უნდა დამქირავებელი დააინტერესოს. Yok არა, vallahi ben ასე არ გამოვა. Burayı bir tutalım. ამ ფართს ვიქირავებთ და ერდემს მერე მივხედავ. Gonca abart. ნუ აჭარბებ. Sen gerçekten. მართლა უნდა წამახვიდე სამსახურიდან. Ya bırakacağım. აბა რა ვქნა? Sensiz tadı tuzu უშენოდ ძალიან მოწყენილი ვარ. თანაც ερდემსაც სჭირდება ჩემი დახმარება. Zaten şimdi bu çıktı. თან ეს გოგოც გამოჩნდა. Nedir? Hayatta დეფნე თუ რა yalnız ქვია. bırakmam Erdem'i. Gonca vallahi çok განჯა ძალიან მეცინება. Günün birinde Erdem'i kıskandı. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ერდემზე იეჭვიანებდი. Benim de aslında. ვერც მე. Ama მაგრამ ახლა სიტუაცია შეიცვალა. Sonra ben tutamam. ყველაფერი თავიდანვე უნდა გააკონტროლო. მერე პრობლემები რომ არ წარმოიშვას. ძალიან მომწონს. მიხარია, რომ ავეჯსაც ტოვებთ. ყველაფერი გამოვა, დარწმუნებული ვარ. Hepimiz için çok güzel olacak. Çağlacığım, iyi ჩემბლა, როგორ ხარ? İyiyim anneciğim. კარგად, დედიკო. Nereye böyle? სად მიდიხარ? Tuğçe ile akşam yemeğine. ტუქჩასთან ერთად უნდა ვივახშმო. გართობა მჭირდება. Güzel. iyi. ჩვენიერი იდეაა. Bence de çok güzel მეც bir ასე akşam ვფიქრობ. olacak. Sen ne შენ რას აპირებ? Hiç, არაფერს, evdeyim. სახლში ვიქნები. Niye evdesin? რატომ? Sinan abiyle სინანი ნახე და სადმე წადით? başına evde. მარტო რატომ უნდა დარჩე? Ben bir süre Sinan'la გადავწყვიტე görüşmemeye დროებით დავშორდე. Niye? რატომ? Eda'nın bana karşı tavrını ხომ დაინახე ედამ როგორ მომექცა? Sinan bana თანაც yalan სინანმა söylemiş. მომატყუა. Anneciğim. დედა, Ne yapsaydı აბა yani როგორ adam? მოქცეულიყო? Seni kırmamak არ için უნდოდა რომ გენერვიულა. Ne deseydi? რა უნდა ეთქვა? Elçin benim ელჩიმ kızım ჩემი შვილი manyak ავადმყოფი ეჭვიანია და ვერ გიტანსო? mı deseydi? Çağlacığım, ჩემბლა, her zaman სიმართლე ყოველთვის უნდა მითხრას. söylemesini tercih ederim. ვერ ვიქნები ადამიანთან, რომლის შვილსაც ვძულვარ. Anneciğim. დედიკო, სინანს ძალიან უყვარხარ. შენზე ზრუნავს, გიფრთხილდება. Çok naif. მის მდგომარეობაში შედი, ნუ მიატოვებ. Yalnız bırakarak cezalandırma. ამას არ ემსახურებს, თანაც დარწმუნებული ვარ ახლა ცუდადაა. Kim bilir ne kadar perişandır şimdi. Eminim o. მეც ასე ვფიქრობ. Hadi lütfen. ხო, დედა. Seni bu kadar seven მეორე ნახევრის პოვნა ძალიან რთულია. Bence sen Burak'ın ნეტავ ბურაკსაც ისევ ყვარებოდი, როგორც შენ უყვარხარ სინანს. Haklısın. მართალი ხარ. გამარჯობა, გამარჯობა. ჩემმა ქალიშვილმა პირობები გაგაცნოთ. დიახ, ყველაფერი მითხრა და თანახმა ვარ. ადრე აქ საცხობი იყო. ჩვენც იგივეს გეგმავთ. Düşünüyoruz buraya. მშვენიერია, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა, ღმერთმა გისმინოთ. მისმინეთ. მინდა გირა დროულად მომცეთ. სხვა დანარჩენში არ ვერევი. კარგი ძმაო, არ ინერვიულო, დროულად გადავიხდი ხოლმე. საბუთებს მოვიტან. მეც მომზადებული მოვედი, აი, კალამი წამოვიღე და კიდევ წინასწარ რამდენიმე თვის ქირას მოგცემთ. ავეჯის ფულს კი მოგვიანებით მოგცემთ, კარგი? უბრალოდ ბევრი ფული დაგვეხარჯა ამ თვეში. ხომ ხვდებით? დიახ, როგორც გნებავთ. საბუთებს ხელი მოვაწეროთ და გასაღებს მოგცემთ. Şöyle parayı. ინებეთ ფული. შეიძლება საშემოსავლო ბეგარა მოგების შემდეგ გადაგიხადოთ? Olur mu acaba? კარგი, ასე იყოს. დიდი მადლობა. პირობას გაძლევთ, კონტრაქტს არ დავარღვევ. Efendim Eda. გისმენ ედა. Aslıcığım, ასლი, müsait miydin? ცუდ დროს ხომ არ გირეკავ? არა, რა ხდება? ამ საღამოს ჩემთან მოხვალ? İster misin? Bir şeyler ერთად ვივახშმოთ, ederiz. ვისაუბროთ. Hem benim sana anlatmak თანაც შენთვის რაღაც მაქვს მოსაყოლი. Bu akşam başka ამ საღამოს გეგმები მაქვს ედა. Ya, anlatmak istediklerim ძალიან var zaten. პირადულ საკითხზე მინდა დაგელაპარაკო. ცუდად ვარ. Peki başka bir სხვა დროს რომ იყოს? Olur tabii. კარგი, მაგრამ თუ დღეს გადაიფიქრებ, დამირეკე. კარგი? Tamam canım. კარგი საყვარელო. Dikkat et kendine. თავს გავუფრთხილდი. Tamam canım, კარგი, görüşürüz. დროებით. Maalesef. სამწუხაროდ დღეს ვერ მოვა. Neyse. კარგი, Tamam. არა უშავს. სხვა დროს იყოს. Hayırlı olsun Erdem. გილოცავ ერდემ. დიდ წარმატებას გისურვებ. ამინ, მადლობა ასლი. Erdem. ერდემ, Niye elden წინასწარ რატომ მიეცი ფული? Gördün mü kimi? იცნობ ვინ არის? დარწმუნებული ხარ რომ არ მოგატყუებს? Emin misin? რას გულისხმობ? Burası ეს სტამბოლია. her şey olabilir. Neler ყველაფერი შეიძლება მოხდეს. Gonca niye öyle განჯა, şeyler ამას რატომ ეუბნები? გასაღები ხომ ისცეს? ხო, გასაღები მაქვს. Aman შეიძლება ეს დუპლიკატია. ორიგინალი კი თვითონ დაიტოვეს. Bir tane ne var? განჯა, გინდა მითხრა რომ მომატყუეს? აქამდე ვერ მითხარი სანამ ხელს მოვაწერდი. შენ ისეთი თავდაჯერებული იყავი, არ მინდოდა ხელი შემეშალა. Ortalığı karıştırmak istemedim. ჯობდა ხელი შეგეშალა, დღეს აქ დავიძინებ. აი აქ. განჯა, შენი სიტყვებით ხასიათი რატომ გავუფუჭე? Ay bana ne? არა უშავს. ჩემს თვალწინ რომ იფლირტავა, როგორ დავევიწყო? Ders olsun. ასე მოუხდება. Gonca vallahi senden შეშლილი ხარ განჯა. Hadi git çocuğu კარგი, gönder. გეყოფა. Yeter değil mi მივიდე? bu kadar? Almıştır. უკვე საკმარისად ინერვიულა? კი, მიდი და უთხარი რომ მეხუმრე. Erdem. ერდამ, საყვარელო, წამოდი გავისეირნოთ. რას ამბობ განჯა? ამდენი ფული რისთვის გადავიხადე, ვინმე რომ მოვიდეს? არა, დღეს აქ ვრჩები. ერდემ, ნუ აზვიადებ, უბრალოდ ჩემი ვარაუდი გითხარი. მართლა კი არ მოგატყუეს. არანაირი ვარაუდი, დღეს აქ ვრჩები, არსად წავალ. ერდემ, უბრალოდ გითხარი. არა, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ამაღამ აქ ვრჩები. გილოცავთ, ლამაზი ადგილია. ძმაო, როგორ ხარ? კარგად ძმაო, შენ როგორ ხარ? ერდამ, ძმაოს რატომ ეძახი? მოგწონს აქაურობა? ძალიან. კარგი ადგილია. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. დღეს ღამე აქ ვრჩები, თქვენც მოდით. აქ რატომ რჩები? უბრალოდ გითხარი ერდამ, ნუ სულ ლელობ. კარგი, მაშინ ერთად წავიდეთ სადმე. Olur. კარგი. Hem dükkanı ეს ამბავი აღვნიშნოთ. მე თანახმა ვარ. Bana da uyar. მეც მინდა, მაგრამ Benim akşam საღამოს საქმე მაქვს. Ne işin var canım? რა საქმე გაქვს? თურგუთმა თათბირი დანიშნა, აუცილებლად უნდა მივიდე. Birlikte bir yemek yiyeceğiz. Tamam. კარგი, სხვა დროს იყოს. ხო, ნამდვილად ასე აჯობებს, თანაც დღეს აქ უნდა დავრჩე. კარგი განჯა, შენც დარჩი თუ გინდა. Senin madem თუ საქმე გაქვს, მე ედას ვნახავ. Eda ile buluşayım. Eda mı? ედამ დაგირეკა? Evet. ხო, Sesi çok kötü. სევდიანი ხმა ჰქონდა. ლაპარაკი უნდოდა და თავის თან დამპატიჟა, მაგრამ მეგონა რომ დღეს საღამოს სადმე წავიდოდით და უარი ვუთხარი. Evet. ხო, Eda çok ედას რთული პერიოდი აქვს. ნამდვილად სჭირდები. Hadi ya. მართლა? O zaman ben onun მაშინ yanına მასთან gitsem წავალ. daha iyi olacak. იქნებ დავამშვიდო. ჩემ შეყვარებულს ყველაზე კეთილი გული აქვს. Çok geç წადი, kalma ama. მაგრამ გვიანობამდე არ დარჩე. Merak etme. კარგი, არ ინერვიულო. Gonca. განჯა, ერდემ, კიდევ ერთხელ გილოცავთ, უნდა წავიდე და ეს ამბავი ხვალ ავღნიშნოთ, კარგი? კარგი ძმაო. დროებით. Ben de Eda'yı arayayım. ედას დავურეკავ. Alo. ალო, Eda'cığım ედა, geliyorum ben. დღეს აუცილებლად მოვალ. Görüşürüz. დროებით. Gidiyorsun yani sen. მიდიხარ? Gideyim. Kızın ედას ვნახავ, მგონი რაღაც პრობლემა აქვს. Abicim Aslı geliyormuş. ძმაო, ასლი მოდის. Harika. მშვენიერია. O zaman კარგი, მაშინ მამას გავიტყუებ, შენ კი ვახშამს მიხედე. კარგი. Baba, მამა, dalgınsın. ცუდად ხარ? Hala ელჩიმთან დაშორებას განიცდი? Hem de hiç ხო, შვილო. Ne yapmayı რას აპირებ? düşünüyorsun peki? Ya biraz sakin. დავაცდი სანამ არ დამშვიდდება. Başka სხვა რა გზა მაქვს? Vallahi ben შენს ადგილზე დროს არ დავკარგავდი Hiç vakit და აუცილებლად ვნახავდი. buluşurdum. ვახშამზე დავპატიჟებდი და დაველაპარაკებოდი. Yıllar sonra სიყვარულს კიდევ ერთხელ ავუხსნიდი. mücadele ederdim yani. ჩემი ბიჭი გაიზარდა. უკვე რჩევებს მაძლევს. Yani ben olsam öyle yapardım. შენ გავარ. Sevdiğim საყვარელი ქალის შესანარჩუნებლად ყველაფერს გავაკეთებ. çekinmezdim. Hoş geldin. გამარჯობა. Merhaba. გამარჯობა. İçer misin? რამეს დალევ? Hayır. არა, Ne yiyoruz? რას შიჭამ? Ben aç değilim Çağla. არ მშია ჩემლა. სალაპარაკოდ მოვედი. İçin geldim. Peki Burak. კარგი ბურაკ. Ne yapıyorsun bu ara? რა შვები? Her şey yolunda mı hayatım? შენკენ ყველაფერი კარგადაა? Asıl ჯობს პირდაპირ საქმეზე ვილაპარაკოთ. Abi Aslı'ya ძმაო. ki akşam yemeğe kalsın. ასლის ვთხოვოთ, რომ ვახშამზე დარჩეს. Çok fazla. ხომ გითხრა რომ ცოტა დრო აქვს? Dedi ხო, მაგრამ ama sen yine de bir sor. მაინც თხოვე. Tamam. კარგი, ვთხოვ, მაგრამ ერთი პირობით. Kabul etmezse თუ არ დამთანხმდება, Yoksa აღარ დააძალო, თორემ მეორედ აღარ მოგცემ უფლებას სახლში დაბადიჟო. Tamam. კარგი, Söz. გვპირდები. Geldi bile. მოვიდა, მე გავაღებ. Eda sakin. ედა, დამშვიდდი. Aslı hoş ასლი, geldin. გამარჯობა. Hoş bulduk Eda'cığım. გამარჯობა, ედა. Sen beklediğimden იმაზე კარგად ხარ, ვიდრე მეგონა. Ya aslında o kadar emin სიმართლე გითხრა, ცუდად ვიყავი, მაგრამ შენი მოსვლა ძალიან გამიხარდა. İyi ki geldin. Geleceğim tabii. რა თქმა უნდა, მეგობრები ხომ ამისთვისაა საჭირო. Hadi gel. შემოდი. გოგოებო, ამდენი ხანი სად იყავით? მეგონა სადმე წახვედით. Sandım ha. Kusura bakma abi. მაპატიე ძმაო, ასლის ვეხუტებოდი, ვეღარ გავუშვი. მეც დამithმე, ბოლოს და ბოლოს ასლი ჩემი შეყვარებულია. Hoş geldin. შემოდი ასლი. Hoş bulduk. Şöyle geçelim mi? შევიდეთ. Olur. კარგი. Ya daha önce söylemiştim. თქვენთვის მithქვამს, რომ ერთმანეთს ძალიან უხდებით. Çok yakışıyorsunuz. Evet, კი, ედა. Hem de მილიონჯერ მაინც გითქვამს. აბა, Anlatmayacak mısınız? არ მომიყვები რა ხდება? Çok hızlı bir giriş. ძალიან დაგაჩქარე, ხო? Ya şöyle. დედაჩვენი გამოჩნდა. Yıllardır görmediğimiz ქალი, რომელმაც წლების წინ მიგვატოვა. Hala onun şaşkınlığını yaşıyoruz. Anneniz mi? დედა თქვენი? Evet. ხო, Sevgili. ჩვენი ერთადერთი და საყვარელი დედა. ძმაო, Yapma. მამას ნუ ამბობ. Tamam Eda. კარგი ედა, მაპატიე. Hay Allah. Ben არ ვიცი რა უნდა გითხრათ. bilemiyorum şimdi. იმედია მალე ყველაფერს მოაგვარებთ. Umarım en kısa zamanda çözersiniz. Geldiği gibi geri თუ ეგ დაბრუნდება, საიდანაც ჩამოვიდა, ყველაფერი მოგვარდება. ძმაო, ხომ გთხოვი, ასე ნუ ლაპარაკობ დედაზე. Aslı kusura ასლი, bakma sen მაპატიე, ჩემს ოთახში გავალ. Bırak biraz yalnız kalsın. მარტო დატოვე. სულ ასე იქცევა, როდესაც რამე არ მოსწონს. Bir şey olunca çocuk დროა გაიზარდოს. Burak, ბურაკ, ben sensiz yapamam. უშენოდ არ შემიძლია. Seni, bizi. ძალიან მომენადრე. Eski günlerimizi ben çok სულ ჩვენზე ვფიქრობ. ამის სათქმელად დამიბარე? Ben sensiz უშენოდ ubედური ვარ. Neden beni anlamak რატომ არ გინდა გამიგო? Ben senin için შენთვის არაფერს ვნიშნავ? Çağla. ჩემლა, Bak. არ მინდა გაწყენინო, მაგრამ ჩვენი ურთიერთობა დასრულდა. Burak ben senin bütün ბურაკ, hatalarını მზად ვარ affetmeye ყველაფერი გაპატიო. ჩვენი ურთიერთობაა შეცდომა. ბედნიერები ვერ ვიქნებით. Mutluydik. ბედნიერები ვიყავით, ბურაკ. ჩვენი დაშორებაა შეცდომა. Ayrılmamız benim. შეხედე რა დღეში არიან ჩვენი მშობლები. ყველაფერი აირია ჩვენი დაშორების გამო. Bizim yüzümüzden herkes ne kadar gerildi. ჩემლა, თავიდან არ დაიწყო. გადაწყვეტილებას არ შევცვლი. Son sözüm. ანუ ესაა შენი გადაწყვეტილება. ხო, Ben buraya gelirken ვერ წარმოვიდგენდი, რომ საქმე დედა თქვენს ეხებოდა. çok üzüldüm. შენც ცუდად გამოიყურები. Sen de hiç iyi görünmüyorsun. İyi değilim. კარგად არ ვარ. Yıllardır სიბრაზე, რომელსაც წლები ვმალავდი, გამოაშკარავდა. üstüne çıktı. ედასი მესმის. Anlıyorum yani. Hiç საერთოდ არ ახსოვს დედა და მისი გაცნობა უნდა. მაგრამ მე წარსული გახსენდება ხოლმე? Aslı. ასლი. მიხარია რომ შეგხვდი და ჩემს ცხოვრებაში არსებობ. თავს იღბლიანად ვთვლი, შენ რომ გაგიცანი. Ben de seni tanıdığım მეც მიხარია რომ გაგიცანი. სახეზე გეტყობა რომ კეთილი გული გაქვს. Çok değerlisin sen. ძალიან ძვირფასი ხარ ჩემთვის. Neyse. კარგი. Ben Eda'ya bakayım. წავალ ნახავ ედა როგორ არის. კარგი. დაელაპარაკე, ეს ნამდვილად სჭირდება. En çok da ყველაზე მეტად მე მჭირდები. ჩემბლა, მისმინე. მტრებად არ უნდა დავრჩეთ. დედაშენის და ბიძაჩემის გამო შეხვედრა ხშირად მოგვიწევს. ჯობს მეგობრებად დავრჩეთ. ხომ ხედავ? შენც ხვდები, რომ მალე ერთი ოჯახი ვიქნებით. რატომ არ გესმის, რომ შენი გადაწყვეტილება ყველას დააზარალებს? ვიცი, რასაც ვაკეთებ. მინდა რომცივილურად დავშორდეთ და მეგობრებად დავრჩეთ. ამ შემთხვევაში არაფერი აისახება ჩვენი ოჯახის წევრებზე. Peki. კარგი. რა გინდა? თავს რატომ არ მანებებ? არაფერი, სინან. ჩემს ყოფილ ქმართან ცივილურად საუბარი მინდა. სხვა არაფერი. რას ბოდავ ბაშაკ? შენთან არაფერი მაქვს სალაპარაკო. რას ამბობ, სინან? შეგახსენებ, რომ ორი შვილი გვყავს. ხო, რომლებიც მხოლოდ მე გავზარდე. და ეს ყველაფერი მე მინდოდა? ჩემი შეცდომებისთვის პასუხი ვაგე და ეს შენც მშვენივრად იცი. შენმა ძმამ კი ყველაფერი ყველაზე კარგად იცის. შენი მიზანია მოსვენება დაგვიკარგო. არა, სინან. უბრალოდ ჩემი შვილების ნახვა მინდა. შენ კი ყველაფერში დამეხმარები, მაგრამ თუ უარს მეტყვი, გაფრთხილებ, რომ ჩვენი შვილები დაზარალდებიან. კარგად დაიმახსოვრე ჩემი სიტყვები. ეს არც ერთს გვინდა, ხომ ასეა? მშვენივრად იცი, რომ ედა ემოციური ბავშვია და დედის მზრუნველობა სჭირდება. ჩემს მეტი ვერავინ დაეხმარება. დედას ვერავინ შეუცვლის. Senin de böyle ჩემი პრობლემებიც დაგღალე. değil mi? Ya olur mu რას öyle ამბობ, şey? ედა? Şimdi benim bir მე რომ derdim ცუდად ვიყო, შენ ხომ მომისმენდი? Ya dinleyeceğim. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ Ama ne bileyim. გაცნობის დღიდან მხოლოდ ჩემს პრობლემებს ისმენ. Benim dertlerimi dinliyorsun. Arkadaşlar მეგობარი ამისთვისაა საჭირო. Yoksa მხოლოდ გართობისთვის კი არა. Biliyor musun? იცი, ასლი, Son zamanlarda ბოლო დროს არავის ვენდობი. Sanki herkes მგონია რომ ყველა მატყუებს. Senin შენს გარდა. Bir tek sen მხოლოდ შენ იყავი ჩემთან გულწრფელი. Yani babama güven. მამაჩემს ვენდობოდი და სიმართლე დამიმალა. Abime güven. ჩემს ძმასაც ვენდობოდი, მაგრამ Onun da yalan. მანაც მომატყუა. Ama sen შენ არასდროს გაგიცრუებია ჩემი იმედები. bana hiç არასდროს მოგიტყუები ვარ. O yüzden iyi ki varsın. მიხარია რომ არსებობ. Sen de iyi ki მეც მიხარია ედა. Bu akşam bizim ჩვენთან ერთად ივახშმებ? Yok giderim. არა, უნდა წავიდე. Ya ასლი, ძალიან გთხოვ. Ne olur kal lütfen. Bak bu შენს გვერდით პრობლემები მავიწყდება. Tamam kalırım. კარგი, დავრჩები. მაგარია. Ama şey ოღონდ abime söyle. ჩემს ძმას არ უთხრა. Neyi? რა? Şey დავპირდი, რომ ben eğer kalmak istemezsen თუ წასვლას მოისურვებდი, დარჩენას არ დაგაძალებდი. Tamam söylemem. კარგი, არ ვეტყვი. მადლობა. Hadi aşağı in. წავიდეთ. ჩემბლა გეყოფა დალევა, უკვე მთვრალი ხარ. ერთი ამას უყურეთ. Nasıl da düşünüyormuş. ჩემზე ზრუნავს. წავედი. მოიცადე. Ben şimdiden oldum. ძალიან მთვრალი ვარ. თავბრუ მეხვევა. Ayağa kalkınca. Oturalım şöyle. დაჯექი, ყავას მოვატანინებ შენთვის. Sonra gideriz. Olur. კარგი. ერთი წუთით. მაგარი ყავა თუ შეიძლება. ვალკანი ჩემს დაჭერას ცდილობდა და აუზში ჩავარდა. მამამ ძლივს გადაარჩინა. მოიცადე, უფრო სახელისო ისტორიაც ვიცი. ედა, შენი ამბების მოყოლა რომ დავიწყო, ასლი შენსკენ აღარ გამოიხედავს. ასლი ჩემი კი არა, შენი შეყვარებულია. ასლი, ედამ დარჩენა გთხოვა, ხომ ასეა? გავაფრთხილე რომ არაფერი ეთქვა. Ay ben çok doydum ძალიან ya. ბევრი ვჭამე. Çok yedim წავალ. galiba. Zaten ხელებს დავიბან და დავწვები. Size afiyet თქვენ olsun. გემრიელად მიირთვით. Görüşürüz Aslı. დროებით. Görüşürüz. დროებით. ხომ არ დაგღალა? Yok yok. არა, არა. ყავა ხომ არ დავლიოთ? შენთან სალაპარაკო მაქვს, შემდეგ კი სახლში წაგიყვან, რას იტყვი? Ondan sonra geç olmadan eve bırakırım seni. Olur. კარგი. Bir kahvelik vaktim დავლიოთ var. ყავა. კარგი. Aklıma ilk sarhoş გახსოვს პირველ ლაგარაკზე რომ წავედით და ღამე აუზში რომ ვცურავდით. რაღაც მომენტში ვეღარ გამოვდიოდი და Sonra ben bir შენ გადამარჩინე. yüzüye çıkamıyorum. Sen hemen çekip kurtarmıştın beni. O zaman მაშინაც ნასვამი იყავი. Ya ხო. o zamanki aşktan გიყვარდი და იმიტომ გადამარჩინე. Şimdi ise acıdan ახლა კი უბრალოდ გეცოდები. O günkü gibi sulara dalmıyorum. მე კი მაშინდელივით ცუდად ვარ და ვიგუდები. Ama o günkü gibi სულ თქვა მიჭირს. Yine nefes alamıyorum. შენ კი ძველებურად აღარ ცდილობ ჩემს გადარჩენას. Sen de gelip kurtarmıyorsun. მარტო ვიხრჩობი. Gibi. Tek başına boğuluyorum. კვდები. Çağla, ჩემლა, lütfen bak. გთხოვ, ამას ნუ ამბობ. Buyurun. ინებეთ. Üstü kalsın. ხურდა არ მინდა. მადლობა. Başak, ბაშაკ, bak söyledim. უკვე მოგისმინე, ახლა კი წადი. რატომ? Sohbet ჩვენ ხომ ვსაუბრობთ. Gideyim de ასეთი სიმპათიური და ქარიზმატული მამაკაცი მარტო დავტოვო? Ama burada tek başına mı bırakayım? Ay hayatta არასდროს. Sen yoksa მოიცადე, ვინმეს ელოდები? Özel bir ვინმე განსაკუთრებულს? Ne kadar ძალიან კარგად იცი ვის ველოდები. unuttun mu? სურათები ხომ შენ გაუგზავნე ედას? Göndermiştin. Ay biliyor იცი რა? Hiç ვერც კი წარმოიდგენ, მაგრამ ვიეჭვიანე. Kıskandım. მაგრამ შენზე არა. Ama seni ჩემს შვილებზე. çocuklarım. ჩემს შვილებს სხვა დედა ვერ ეყოლებათ. Hiç kimse benim ამის უფლებას არასდროს მოგცემ. hem de cici annelik taslayamaz. გინდა მდგომარეობიდან გამომიყვანო? İyi akşamlar. საღამო მშვიდობისა. ელჩიმ, გამარჯობა. Merhaba. გამარჯობა. მე ბაშაკი ვარ. Sinan'ın karısı. სინანის მეუღლე. Ay pardon. უკაცრავად. Karısı diyeceğim. ყოფილი მეუღლე უნდა მეთქვა. Siz de თქვენ sevgilisi. მისი შეყვარებული ხართ. ხომ ასეა? ელჩიმი. Memnun oldum. ძალიან სასიამოვნოა. Ben. ჩემთვისაც. Ay neyse. კარგი სინან. Sinancığım biz bundan sonra ისედაც ხშირად ვნახავთ ერთმანეთს. görüşeceğiz. ახლა კი ხელს აღარ შეგიშლით. Rahatsız etmeyeyim. Afiyet გემრიელად მიირთვით. İyi misin? როგორ ხარ? Başında თაობრო კიდევ გეხვევა? Daha iyi. უკეთ ვარ. Hadi kalkalım. მაშინ წამოდი. სახლში წაგიყვან. Düşmeyeyim şimdi buralarda. არ მინდა დავეცე. Dikkat et. ფრთხილად. Bu akşam için მადლობა რომ მოხვედი და ედას დაელაპარაკე. Sen de ძალიან კარგი საღამო იყო. Benim için de. მეც მომეწონა. Ya aslında ben მინდა რაღაც გითხრა. Umarım იმედი მაქვს არ გამიბრაზდები. Ne? რა ხდება? Ben Burak'ı ბურაკზე აღარ ვბრაზობ. sevgililik oyununa dahil მომეწონა რომ შენი შეყვარებულის როლის თამაში მიწევს. ბურაკი ინფანტილური ბიჭია. რთულ სიტუაციებს ყოველთვის გაურბის. etmeyi tercih eder. ცუდად არ გამიგო. ბურაკი ძმასავით მიყვარს. რაც არ უნდა დამართნო და ყოველთვის მის გვერდით ვიყავი და სულ ასე იქნება. Birbirimizin arkasını her zaman kollarız. Keşke ჩემლას ამბავი რომ არა. Olaylar da olmasaydı. Ya kusura მაპატიე, არ მინდოდა ეს ამბავი გამეხსენებინა. Yok, rahatsız olmadım. არა უშავს, არ მწყენია. Benim demek istediğim მოკლედ, იმის თქმა მინდა, რომ უამრავი უხერხული kaç kez işin სიტუაციის გამო წასულხარ სამსახურიდან, მაგრამ დღეს აქ ხარ. hayatımızda ჩვენს ცხოვრებაში და ეს ძალიან მიხარია. Tabii bu olumsuz წუხვარ, რომ ამდენი რამ გადაიტანე. Eğer bu olumsuzluklar ასე რომ არ მომხდარიყო ახლა, აქ ვერ ვისხდებოდით ერთად. Haklısın. მართალი ხარ. Aslı. ასლი, Ne zaman როდესაც ცუდად ვარ, üzülsem, ან her zaman რთული პერიოდი მაქვს, her zaman ყოველთვის გვერდით მიდგახარ Yani ben და მინდა იცოდე, რომ ამას ძალიან ვაფასებ. Ben de გახსოვდეს, რომ senin მეც ყოველთვის შენს გვერდით ვიქნები. Pardon. უკაცრავად. Ben de şunları yeni ჩაის მოვიტან, თორემ გაცივდებოდა. კარგი. Aslı. Ne oldu? ასლი, რა მოხდა? რატომ ტირი? კარგი, დამშვიდდი. Ben yanındayım. მე აქ ვარ, Buradayım. შენს გვერდით.